ნაწლავის ანთებითი დაავადებები, ანუ IBD, არის ქრონიკული დაავადებების ჯგუფი, რომელიც ვითარდება მაშინ, როცა იმუნური სისტემა ნაწლავის ქსოვილზე არასწორად რეაგირებს და იწვევს ხანგრძლივ ანთებით პროცესს. დაავადებულ ადამიანს უწევთ ყოველდღიური ბრძოლა, რომელიც დაკავშირებულია ტკივილთან, გართულებების რისკთან და ცხოვრების ხარისხის მნიშვნელოვან დაქვეითებასთან. დაავადება შეიძლება პროგრესირდეს და საჭირო გახდეს რთული ქირურგიული ჩარევაც კი. თუმცა თანამედროვე მედიცინაში 20 წელი არსებობს ეფექტური მკურნალობის საშუალებები, რომელიც მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში წლებია გამოიყენება. სამწუხაროდ, ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მედიკამენტი საქართველოში დღემდე არ არის ხელმისაწვდომი. სწორედ ამ მნიშვნელოვან პრობლემებზე გვესაუბრებიან ნაწლავის ანთებითი დაავადების ასოციაციის დამფუძნებელი ეთო დოლიძე და გასტროენტეროლოგი, ჰეპატოლოგი ჯაბა ზარქუა. მოგესალმებით, მეგობრებო. დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმრები ხართ. პირველი შეკითხვა აუცილებლად უშუალოდ დაავადების შესახებ უნდა დავსვათ, რომ მაყურებელმა მეტი გაიგოს, რას ნიშნავს საერთოდ კოლიტი, წყლოვანი კოლიტი და კრონის დაავადებები და შემდეგ უკვე პაციენტის მდგომარეობაზეც გადმოვალთ ეთო თქვენთან, ამიტომ პირველი ეს დავწერთ. მადლობა თემი დაინტერესებისთვის. ძალიან მოკლედ გავაკეთებ. აი თავარი გზავნილი ხა ამ ფორმატში დაავადების შესახებ რა შეიძლება დარჩეს რა პუბლიკას. აქ საქმე გვაქვს, როგორც სწორად აღნიშნეთ, ნაწლავის ანთებით დაავადებებზე რა. რომლის ორი დიდი ჯგუფია რა, ამ ნაწლავის ანთებით დაავადებებში ორი დიდი წარმომადგენელი. ერთი არის კრონის დაავადება და მეორე არის წყლოვანი კოლიტი. კრონის დაავადებაც და წყლოვანი კოლიტიც იწვევს იმუნიტეტის არასწორი მუშაობით განპირობებულ ნაწლავის ანთებას, რაც გამოიხატება ორგანოს მერე დაზიანებაში. Endpoint-ი და საბოლოო შედეგი არის ორგანოს დაზიანება რა. და ეს არის პროგრესირებადი რეკურენტული დაავადება, ქრონიკული, რომელიც სამწუხაროდ განკურნება და დარითვლება ბრუნდება ხოლმე, ახასიათებს ციკლური მიმდინარეობა და ყოველი მომდევნო ციკლი თუ არასწორი მკურნალობა ან მკურნალობა საერთოდ არ არის, შეიძლება აღმოჩნდეს წინაზე უარესი და გამოიწვევს ორგანოს დაზიანება, რაც გამოიხატება ორგანოს შევიწროებაში, პერფორაციაში, სხვა დაავადებების კიდევ უფრო მძიმე სიცოცხლისთვის გართულებებში. ეს დაავადებები არის განსაკუთრებით წყლოვანი კოლიტი სიმსივნის გაზრდილ რისკს წარმოადგენს. და მუცელში და ინფექციების რისკია გაზრდილი, პაციენტის ჰოსპიტალიზაციების რისკია გაზრდილი, ზოგ და დაწყებული რა ვიცი, ინფექციებიდან დაწყებული თვითონ ორგანოს დაზიანებით ბევრი თანხლები, რთული გართულების რისკი არის გაზრდილი ამ დროს. როგორია ცხოვრება ამ დაავადებით? მოგესალმებით. უპირველესად მადლობას გიხდით მოწვევისთვის და თემით დაინტერესებისთვის. საკითხი ძალიან აქტუალურია ევროპის და სხვა ქვეყნებში, მაგრამ ჩვენთან რატომღაც ამაზე ცნობიერება არ არსებობს. რეალურად კი მზარდია სტატისტიკა. პაციენტები არიან არა მარტო ასაკიანი, არამედ ახალგაზრდა ასაკის ძალიან ბევრი და მათ შორის ბავშვები აღვნიშნე. ბავშვებში ჯაბა ექიმის დამეთანხმება, რომ ძალიან აგრესიულია ეს დაავადება, ბევრად და ბევრად უფრო რთულად მიმდინარეობს. შესაბამისად, არა მარტო ჩვეულებრივად საზოგადოებაში სამედიცინო ნაწილშიც მე პირადად შევეჩეხე ძალიან ნაკლებ ცნობიერებას ამ დაავადებებზე. შესაბამისად, მაშინ როცა ქვეყანა არ არის მზად და არ იცის არავინ, რასთან გვაქვს საქმე, რთულია პაციენტმა საერთოდ გაიგოს რა ხდება მის გარშემო. ჩვენ შემთხვევაში დაავადება სრულიად მოწმენდილ ცაზე და როგორც წესი ასე იწყება, ასაკი არ აქვს. ეს შეიძლება იყოს 4 წლის ბავშვი, 9-ის, 21-ის, 30-ის, 50-ის არ აქვს მნიშვნელობა. დაავადება როგორც კი დაიწყო, მალევე მიიღო ძალიან მძიმე ხასიათი და ყველას ისტორიას, ქართველი პაციენტების ყველას ისტორია არის პირადი ტრაგედია, რომ მოусმინოთ მათ. ყველას ძალიან რთულია გზა დიაგნოსტიკამდე. ძალიან ცოტა ადამიანია საქართველოში დიაგნოსტირებული და ბატონი ჯაბას დამსახურებაა ჩვენ შემთხვევაში პირადად ის, რომ მოხდა დაავადების დროული დიაგნოსტირება. სხვა შემთხვევებში დიაგნოსტირებისთვის მიდიოდნენ თურქეთში ან სხვა ქვეყნებში უკვე დამძიმებული, გართულებული პაციენტები და რეალურად ვერ იღებ ინფორმაციას რა დაავადება გჭირს, შეუქცევადია. ყოველ დღე არის პაციენტი იმაზე უფრო ავად ვიდრე იყო და ექიმები ვერ გეუბნებიან პასუხს, რომ რა ჭირს. პაციენტების მდგომარეობა არის იმდენად რთული, რომ მათ არ შეუძლიათ გადაადგილდნენ დამოუკიდებლად თუ გართულდა მდგომარეობა მაღალი ანთების მარკერები აქვს შესაბამისად სისუსტე აქვს მაღალი სიცხე, ანუ რეალურად ეს დაავადება ქმნის სიცოცხლისთვის საშიშ მდგომარეობას და ამას იმდენად სწრაფად აკეთებს, რომ ვერ ახდენ რეალურად მობილიზებას თუ რა ხდება შენს გარშემო. და როცა ცნობიერება ქვეყანაში არ არის, ეს პაციენტები დარჩენილები არიან ყოველგვარი იმედის გარეშე, შესაბამისად რთული. როგორც ახსნათ, ბევრი ქვეყანასაც ტოვებს, ხო? კი, ეს საკითხი არის ძალიან მტკივნეული და მე პირადად და ჩემი ოჯახი ამ წუთებს გავართ ამ რისკის ქვეშ. ჩვენს ასოციაციაში გავწევრიანდით ადამიანები, როცა გავიგეთ რასთან გქონდა საქმე, რა თქმა უნდა, იყო ეს ტრაგედია ჩვენთვის თავიდან, მაგრამ მე უკვე რომ მოვიძიეთ უცხოური ინფორმაციები, გავიცანით ხალხი, გავიცანით სხვა
სხვა ასოციაციები პაციენტები აღმოჩნდა, რომ ეს ადამიანები ძალიან კარგად ცხოვრობენ, მედიკამენტებს იღებენ, მართავენ, რთულია დაავადების მართვა, მაგრამ თანამედროვე სამყაროში სულად შესაძლებელია და არსებობს შესაბამისი მედიკამენტები. უბრალოდ ჩვენთან არც ერთი ჯგუფის მედიკამენტი არ გვაქვს. არც ერთი პირველადი დახმარება მოგაუწიოთ ამ პაციენტებს, ამ ჯგუფის მედიკამენტებიც კი არ გაგვაჩნია ქვეყანაში. შესაბამისად, როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ამ ქვეყანაში ესე გააგრძელოთ ცხოვრება პაციენტმა და თქვენს თავად გახადე ხა იმ გაწყვეტილების წინაშე და ქვეყანა უნდა დატოვოს შესაძლებელი. კი, და ჩემს გარშემო ძალიან ბევრია. გუშინ ვესაუბრებოდი ერთ-ერთი პაციენტის ცოლს, რომელმაც მითხრა, რომ ახლა უნდა მივიღოთ სამი ბავშვიდან გადაწყვეტილება, რომელი დარჩება ქვეყანაში და რომელს წავიყვანთ. ძირითადი მოთხოვნა, რომელიც აქვს ასოციაციას, არის მედიკამენტების ხელმისაწვდომობა. რა მედიკამენტებზეა საუბარი? ჩვენ თქვით, რომ ის უკვე 10 წლეულებია გამოიყენება სხვა ქვეყნებში. რატომ არ არის დღეს ის მაინც ხელმისაწვდომი საქართველოში? ეს მედიკამენტები არის სიცოცხლისთვის აუცილებელი. ეს არის რაღაცა კოსმეტიკური საშუალებები, რომლებიც ან იქნება ბაზარზე, ან არ იქნება მნიშვნელობა არ აქვს. ეს ჭირდება ამ ადამიანს სრულფასოვანი სიცოცხლისათვის. რა და როგორც ეთომ ძალიან სწორად აღნიშნა, ეს მარტო ერთი ადამიანის ჯანმრთელობაზე არა საუბარი, ეს სერიოზული სოციალური პრობლემა რა, იმიტომ რომ ძალიან პირდაპირ ემიგრაციის დიდი ნაწილი არც თუ ისე მცირე ნაწილი, მოდი რა ხან რიცხვი ზუსტად არ ვიცი, ზუსტად ასე ციფრს არ ვიტყვი, მაგრამ არც თუ ისე მცირე ნაწილი არის კრონი და კოლიდის გამო რა. იმიტომ რომ სამწუხაროდ საქართველოში სერვისები არ არის ხელმისაწვდომი. მედიკამენტები არის ბიოლოგიური აგენტები რა. ახალი თაობის მედიკამენტები, საქართველოსთვის ახალი თაობის მედიკამენტები, თორე სოფლიოში გამოიყენება სადღაც 2000-იანების დასაწყისიდან და პროგრესი ამ სფეროში იმდენად სწრაფია, რომ დღეს მართლა მინდა რომ ყველა პაციენტმა იცოდეს, რომ დღეს ნაწლავების ანთებითი დაავადების დიაგნოზის დასმა ბევრად უფრო უმკივნეულო შეიძლება იყოს და არის კიდევაც, ვიდრე ეს იქნებოდა 30 წლის წინ და 35 წლის წინ, როცა ექიმებს ძალიან ცოტა იარაღი ჰქონდათ ამ დაავადებასთან ბრძოლისთვის. დღეს არის მართლა აი მენიუსავით ჩამოწერილი რაღაცა 1-5 სხვადასხვა 6 სხვადასხვა ჯგუფის მედიკამენტი, რომლებიდანაც უკვე ანუ დღეს გართულებული პაციენტი ვინც იქნება, ხო? დროული მკურნალობის დროს გართულებული, თორე იმის გამო გართულებული არა, რომ წამალი არ არის და მასე გართულდა რა ძალით რა. მაგეთ პაციენტებს რიცხვი იქნება ძალიან ცოტა და ის რეალურად იქნება, რა ვიცი, აი მართლა ძალიან უცნაურობა რა, რატო ამდენი წამლიდან რატო არაფერი არ მოერგო. დიაგნოზის დასმისთანავე პირველივე წელს, პირველივე თვეებში რა მკურნალობას დაეწყება პაციენტს, ექცვლის დაავადების ბუნებრივ მიმდინარეობას, რაც იწვევს ნაკლებ ჰოსპიტალიზაციას, ნაკლებ კიბოს, ნაკლებ საცოცხლო გართულებებს, ნაკლებ ქირურგიის საჭიროებას. რაც უფრო შენ ასე აკვირდები პაციენტს და ნელ-ნელა უმატებ მკურნალობას, ერთი თუ ჩავარდა, მერე მეორე, მერე მესამე. ის მეოთხე და მეხუთე როგორც ვთქვით, უფრო ნაკლებად ეფექტურია თურმე და დაავადების ბუნებრივი მიმდინარეობა ძალიან რთულად იცვლება, მაინც თავისას აფუჭებს როგორც წესი რა მე დავადა. მინდა კითხვაც ახსენა ასევე თეომ, იყო ის რომ დიაგნოსტირება არ ხდება დროულად. ეს არის პრობლემა მრავალ მხრივ თქმა უნდა, მაგრამ პაციენტებს რომ მივცეთ ზოგადი რჩევა, ვისაც შესაძლებელია აწუხებს საკუთარ პრობლემები, მაგრამ არ იცის ხომ არ უკავშირდება ეს რეალურ ქრონიკულ დაავადებას. როგორ უნდა ამოიცნოს შესაძლებელია ეს იყოს წყლოვანი კოლიტი ან კოლის დაავადება. ნუ არის რაღაცა წითელი ნიშნები, რომელიც არ უნდა დავაიგნოროთ აუცილებლად რა. ერთ-ერთი ასე წითელი ნიშანია მაგალითად სისხლი განავალში. სისხლი თუ იქნება განავალში, აუცილებლად უნდა ავტეხოთ განგაში, მივიდეთ ექიმთან, ჩატარდეს ენდოსკოპიური კვლევები, სისხლის კვლევები, განავლის კვლევები და დროულად დაისვას სისხლდენის წყაროს მიზეზი გამოვლინდეს რა. არის ასევე წითელი ნიშნები, განგაშის ნიშნად შეგვიძლია მოივიჩინოთ ღამის ჩივილები რა. თუ რაღაცა არის ჩივილი, რომელიც ღამე გვაღვიძებს, ეგ აუცილებლად ეგ არ არის ჩივილი, რომელიც ისეთი არა დასაიგნორებელია. მუცლის ტკივილი, რომელიც ღამე გვაღვიძებს, ტუალეტში გასვლის მოთხოვნილება დეფეკაციისთვის, რომელიც ღამე გვაღვიძებს, დაუყოვნებელი სწრაფვის ეპიზოდები დღისითაც და ღამითაც, თუ ღამით გვაღვიძებს, შეუკავებლობის მოვლენები, გულისხმობ განავლოვან შეუკავებლობას. ეს ყველაფერი არის წითელი ნიშნები, რომელიც საჭიროებს დროულ და ამ მიმართულებით გამოკვლევას. თავიდან მართლა გამიჯნა სიმსივნურ დაავადებას, ნაწლავის ანთებით დაავადებას და ინფექციურ ენტეროკოლიტებს შორის შეიძლება ძალიან რთული იყოს და ამას დაჭირდეს ბევრი მწყობრი კვლევები და ამ შემდეგ რა. ეს არ არის სამწუხარო დაავადება, რომელზეც ექიმთან მივალთ, ის წამალს დაგვინიშნავს და ის გამოვა. ეს სამწუხაროდ ვერ იქნება. და აუცილებლად ხაზს გაუსვამ ამ კვლევების გარდა იმისა, რომ ექიმებში ბევრი საგანმანათლებლო პრობლემებია და ამ დაავადებაზე მეტი უნდა ვისწავლოთ და მეტი გავავრცელოთ რაღაცები, ეგ გრძელვადიანი მიზნებია, მაგრამ გაუსვამ ხაზს ახლა მე პირადად რაც მაწუხებს არის ხელმისაწვდომობა რა ამ კვლევების, იმიტომ რომ კვლევები ძალიან რთულია და ეს სადაზღვევო აგენტები, სადაზღვევო კომპანიები რო ძალიან რაღაცა იმასავით ერიდებიან ხოლმე პაციენტის ხშირ შემთხვევაში დაფინანსებას, ხო? ეს ძალიან გულს მტკენს ხოლმე, იმიტომ რომ ასე დროს თუ ექიმი ხელფეხშებოჭილია და კვლევას ფიზიკურად ვერ ნიშნავს, თან კვლევისთვის ხომ უნდა დაინიშნოს, მაღალი ხარისხის კვლევა უნდა დაინიშნოს, რომ პასუხი იყოს ვალიდური და სანდო.
იქ ძალიან განწერულია პაციენტი, რომ დიაგნოზი ვერ დაესწრება, რომ ბევრი კვლევა არც მედიკამენტები არის ხელმისაწვდომი და არც კვლევები არის. შეუძლებელია ასეთი ტიპის პაციენტებისთვის. და მიდიან უცხოეთში, მაგითაც. და მიდიან ემიგრაციაში დაავადების გამო, რომ ძალიან მძიმეა. აი თქვენი აზრით რატომ ვერ ხერხდება ცვლილება? აი თეო თქვენ გითხავთ და მე შეგვიძლია რომ მე-11 ასობი და ამას დავამატებთ, რომ თქვენ შეიტანეთ განაცხადი უკვე ჯანსაღ სამინისტროში, მაგრამ უკვე გავიდა თვეზე მეტი და ამაზე პასუხი ასევე არ გაქვთ. კი ბატონო, ასოციაციაზე მოკლედ მოვყვები, პაციენტებმა და პაციენტის ახლობლებმა, რომელიც ამ პრობლემის წინაშე აღმოჩნდით და ისეთი პრობლემა, რომ შეიძლება ვიღაცასთვის სამუშაო საათები მთავრდება, მაგრამ ჩვენთვის არ მთავრდება, იმიტომ რომ პაციენტს სჭირდება მედიკამენტი, სჭირდება მალე ჩაერთო მასთან და მისცე წამალი რეალურად იმისთვის, რომ გადარჩეს და იარსებოს და პაციენტების შევიკარით, გავაკეთეთ IP დავაარსეთ, რომლის ფარგლებშიც მივმართეთ ჯანდაცვის სამინისტროს. მინდა აღვნიშნო, რომ საქართველო არ არის ერთადერთი ქვეყანა, ვისაც მოუწია IBD-ის გამოწვევასთან მოკლედ მარტო არ დგას და ეს მოდელი უკვე არსებობს ყველა ქვეყანაში, უკლებრივ ყველა ქვეყანაში. ეს არის ჩემთვის ყველაზე გულსადგენი, რომ ყველგან არის რაღაც თუნდაც რაღაც ფორმით და ჩვენთან საერთოდ ცნობიერებაც კი არ არის. პაციენტი როცა იგებდა ამ დაავადებას, უბრალოდ ალბათ კლინიკიდანვე აეროპორტში მიბოდნენ, როგორც შეეძლოთ რომ წასულიყვნენ, ვინც ვერ წავიდა სამწუხაროა, მაგრამ პირადად რაც ნახე, ძალიან გართულებულად არიან ამ წუთას ბევრი ოპერაციული ჩარევა დაჭირდათ ან საწუხაროდ ფატალურად დამთავრდა მათი შემთხვევები, როცა სამყარო ამ დაავადებას ებრძვის ძალიან ეფექტურად, ეს დაავადება არ არის განაჩენი და აღსანიშნავია, რომ პაციენტებთან ჩართული არის ამ დროს ფსიქოლოგის და ნუტრიციოლოგიც, იმიტომ რომ ყვებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ასევე პაციენტის ფსიქოლოგიურ მდგომარებას, რადგან ავტოიმუნურია დაავადება. ჩვენ შემთხვევაში არ არის საუბარი ასე შორს. ჩვენ ვითხოვთ საციცოცხლო მედიკამენტებს. შესაბამისად, ჯანდაცვის სამინისტროს მივმართეთ პაციენტებმა, 130 ადამიანზე მეტია ჩვენთან ადამიანი მოსული, რომელსაც სჭირდება ამ წუთას მედიკამენტი და ერთიანი ძალებით ზუსტად ვიცით, რამდენი მედიკამენტი, რამდენი ცალი, რომელი გვჭირდება საბაზისო მედიკამენტი, რომ ამ წუთას ამ ადამიანებმა ეს მედიკამენტი მიიღოს. ამ პერიოდში, როცა შეიტანეთ განაცხადი და დღემდე უკვე 2 თუ 3 პაციენტი არის, ვისაც ქირურგიული ჩარევა დასჭირდა ამ დაავადების გართულების გამო. კი ბატონო, ჩვენ დეკემბერში დავაარსეთ ასოციაცია, იანვარში შევიტანეთ განცხადება და ახლა უკვე მარტია და დღეს მდგომარეობით 2 პაციენტს დაჭირდა ქირურგიული ჩარევა. ერთი და ამათთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია მედიკამენტის დროულად მიწოდება. ერთ შემთხვევაში ნაწლავის პერფორაცია მოხდა, მეორე შემთხვევაში შევიწროება და ახალგაზრდა ადამიანს დაჭირდა სტომის გამოტანა იმისთვის, რომ გააგრძელოს სიცოცხლე. მაშინ როცა მას რომ მედიკამენტი ქონოდა, შანსი იმისა, რომ ნაკლებია იმის შანსი, რომ მას ეს ჩარევა დაჭირდებოდა. ბევრისთვის გამოსავალი არის, რომ წადით ემიგრაციაში, ხო? შეიძლება წახვიდე, იმკურნალო, დაასრულოს მკურნალობა ჩამოხვიდე. ამ შემთხვევაში ვინაიდან დაავადება არის ქრონიკული, ესე ჯერადად წასვლა ვერ მოხერხდება და უფრო მეცაც გეტყვით. რამდენიმე მედიკამენტი ამ სიიდან ჩვენს ქვეყანაში რეგისტრირებულია, თუმცა ბაზარზე არ არსებობს. ამის გამო იმ ადამიანებს, რომლებიც დღეს რთულად არიან და წასულები იყვნენ ევროპის ქვეყანაში, ჩაბარებულები იყვნენ პირდაპირ ესე ყოველდღიურად იმისთვის, რომ არ ქონდათ საშუალება რომ ემკურნალოთ, იქაური სასამართლო წააგეს, იმიტომ რომ თქვენთან რეგისტრირებულია ეს მედიკამენტი და მათ არ ისმით, როგორ შეიძლება მედიკამენტი რეგისტრირებული იყოს ბაზაში და არ იყოს ქვეყანაში ხელმისაწვდომი და არ დაუჯერეს პაციენტს, რომ მას წამალი მამდულად არ ქონდა. და დღეს არის ჩვენთან და ელოდება აი ამ წამლის შემოტანას. დიახ, ასეც მინდა რომ საუბარი გავუძლოთ ჯაბა არის უშუალოდ ამ პაციენტების შემდგომ გამოსავალზე. ვიცი რომ პაციენტები ზოგიერთი მედიკამენტი არ არის ხელმისაწვდომი, უწევთ კლინიკურ კვლევებს მიმართონ, როგორც ერთადერთ გამოსავალს, რომ მიიღონ მკურნალობა ამ დაავადების საწინააღმდეგოდ, ხო? რამდენად ხშირი არის ეს პრობლემა და რა ტიპის კვლევებზეა საუბარი ამ შემთხვევაში? ახლა კლინიკურ კვლევებზე ძალიან ისეთი დამოკიდე, ანუ სხვა შორის მე რომ მქონდა სამინისტროს წარმომადგენლებთან კომუნიკაცია ადრე წლების წინ რა სანამ შექმნიდნენ პაციენტები ასოციაციას ერთ-ერთ პაციენტთან რა, ერთ-ერთ დღესაც ვინც ასოციაციის ერთ-ერთ ლიდერია, მასთან ერთად შევხვდი და სამინისტროს წარმომადგენლება პირდაპირ მითხრეს ამას ვამბობ აგერ საჯაროდ, რომ ამაზე ხო გვაქვს რაღაცა პრენიზოლონი გვაქვს, რაღაცა მესალზინები არისო, კლინიკურ კვლევებიც ხო არისო და პრინციპში მეტი რას ვითხოვთო რა მეცო რა. კლინიკურ კვლევა არის მედიკამენტის გამოცდა რა, რომელიც არის ძალიან კარგი ოფცია. კლინიკურ კვლევები ხაზი გაუსვათ, რომ არ ტარდება მხოლოდ განვითარებად ქვეყნებში რა, კლინიკურ კვლევები ტარდება განვითარებულ ქვეყნებშიც რა. უბრალოდ განვითარებად ქვეყნებში კიდევ უფრო დიდი ღირებულება აქვს რა მას რა, იმიტომ რომ ბევრი პაციენტი სადაც როცა რამდენი სოციალური პრობლემაა და სტანდარტულ კურნაობაზე ხელმისაწვდომობა არ არის, ბევრი პაციენტისთვის შეიძლება ხსნა იყოს კლინიკურ კვლევაში მონაწილეობა. თუმცა მე როგორც ექიმი ამით მშვიდად ვერავარ რა, იმიტომ რომ კლინიკური კვლევის გარდა თუ არაფერი არ ამოქვს პაციენტისთვის შესაძლებელი, მან მშვიდად ვერ ვიქნები, იმიტომ რომ კლინიკურ
კურკვლევა არ არის გარანტირებული ოფცია რა, ეს არ არის სტანდარტული მკურნალობა, ეს არის მკურნალობა, რომელიც ან იქნება ეფექტური ან არა მომავალში რა. სტანდარტიზებული მკურნალობას მეტი შანსი აქვს, რომ ის მეტად გამოკვლეული არის, დამკვიდრებული არის და მეტად შეიძლება მასზე დაყრდნობა, ვიდრე სამომავლო პრეპარატზე, რომელიც ან იქნება ეფექტური ან არა და რომელზე არაფერი გარანტირებული არ არის. მე პირადად მაგალითად კლინიკურ კურკვლევებზე საუბარს პაციენტს უწყებ მაშინ, როდესაც ვხედავ და როდესაც გავლილი გვაქვს ყველაფერი და ვიცი რომ არანაირი შანსი არ მაქვს სტანდარტული მკურნალობა დავამშვიდ. ოღონდ მართლა არანაირი რა. უთხარი წამლის რამდენიმე ოფცია ჩამოვწერეთ და პაციენტი მეუბნება და ეგ რა მძიმე საუბარია, იცით, პაციენტთან, როგორც ექიმისთვის, რომელსაც ეგ საქმე გიყვარს, აი ძალიან საშინელი მომენტია ეგ, როცა პაციენტმა უნდა გაგისაზღვროს რითი უმკურნალებ, რა. ანუ რეალურად ეგ ექიმსა და პაციენტს შორის დიალოგი არის ასეთი, რომ აბა რითი საშუალება მაქვს, რომ გიმკურნალდა. ეგ არის აი საშინელი, ანუ პაციენტთან ექიმი ასე კი უნდა ურთიერთობდეს, რომ მოვა პაციენტი, უნდა იქით პროაქტიულად უნდა თავაზობდე, რომ აგერ ამას ეხა ეს ორი ოფცია გვაქვს, აგერ ამას, ანუ არაფერი არ გვაქვს. ანუ რეალურად პაციენტს ვუბრალოდ არაფერი არ გვაქვს. რის საშუალებაც მექნება, აი რა ტერიტორიასაც მოუხაზავთ ეხა ერთად, იმაზე ჩემი თავი გენაცვალოს შეგვიძლია ვიმოძრაოთ, მაგრამ ეს საშინელი ისაა, ხო და ეგ ხო და პაციენტს ახლა წარმოედგინეთ, უნდა წავიდეს მე რეკოს ასოციაციებში, აბა ის წამალი საიდან შემოგაქვთ, ეს რა დამიჯდება, ის როგორ იქ თურქეთში წავიდე, არ წავიდე, ემიგრაცია რაღაცა ამ ამბებზე ანუ დაავადებაზე მეტად ვლაპარაკობთ სოციალურ რაღაცეებზე რა. თორე დაავადების კუთხეზე არა. ანუ რო გქონდეს ის წამლები ახლა რაც ვამბობთ, აქ რასაც ეთო აღნიშნავდა 20 და 25 წლის წინანდელი წამლები რო გქონდეს, ანუ აქ არ გეგონოთ რომ ახლა რასაც ვლაპარაკობდით, ვინც ვერ ერკვევა ახლა ამ საგიჟს და ბევრი იქნება ასეთ ვინც გიყურებს, რამე ისეთ სასაუბრ მოთხოვნებზე ვლაპარაკობთ. რა ვლაპარაკობთ რომ ფეხბურთის თამაში გვინდა და ბუცებს ვითხოვთ რა. იმას კი არა რომ მაგარ სტადიონს და მოწყობილ რაღაცას და ტრანსლირებას ამისას და ფეხში შველები დავრბივართ და ბუცებს ვითხოვთ. ანუ ზუსტად მაგეთი ანალოგია იქნება, ეხა რა მოთხოვნაც გვაქვს, იმიტომ რომ ეგ მოთხოვნა არის აი უელემენტარულესი, მაგრამ ანტი-TNF კი არა, მაგ ჯგუფის მერე კიდევ მილიონი წამალი გამოვიდა და მილიონი უფრო ახალი წამალია, რომელიც უკვე აღარ ყოფილი ზოგიერთ პაციენტს, ეხა არაერთი პაციენტი ყავს, აგერ რომელიც ახსენა კიდევაც პაციენტმა რომ რა ქვია, ეთომ რომ ისო რა, რომ აღარ ვარგა ეხა იმ წამალს ღებულობს, აღარ ვარგა და სხვა ჭირდება, ის სხვა საერთოდ არ არის, ან უფრო ძვირია და ეხა პაციენტს წარმოედგინეთ, ცუდად ყოფნის დროს, ეხა იმაზე უნდა იფიქროს, რომ თურქეთში როგორ წავიდეს, იქ დილერი ვინც ადიპოვოს, როგორ საშინელებაზე ვლაპარაკობთ რა ეხლა რა, ანუ ეგ არის სოციალური პრობლემა უფრო და არა სამედიცინო პრობლემა. და ამაზე ხარ ახლა მშვიდი სახით იმას ლაპარაკი სამინისტროს წარმომადგენლებისგან ძალიან აღმაშფოთებელი და გამაღიზიანებელია. მესმის რომ რაღაცა თემები რო არ იყო აჯენდაში მაღლა დასმული, ხო? ეგ სამედიცინო საზოგადოების სისუსტის ბრალია. იმიტომ რომ სამედიცინო საზოგადოება უნდა იყოს ლიდერშიპი, აი ასე უნდა იჯდეს ეთერებში, პირად სივრცეებში, ყველაფერს უნდა იყენებს, რომ აგერ პრობლემა არის რა, მოქალაქეებს კარგავთ, სიცოცხლეებს კარგავთ ერთი და პლუს მიდიან რა უცხოეთში და ახალგაზრდა ადამიანებზეა მან საუბარი, რომლებიც უცხოეთში მიდიან, რომ მუშახელია ქვეყნის სხვა რო ყველაფერი დაანებო თავი, ოჯახთან ერთად არჩევს ადამიანი იმას, რა ქვია, შვილი რომელიც აიყვანოს ემიგრაციაში და რომელი არა. და ვერ ეხმარები რა აქ. და არის საშუალება რომ რაღაცა დონეზე დაეხმარო. და წასვლა მაინც მოუწევს ვიღაცეებს, იმიტომ რომ რთული პაციენტი მასე არ იფიქროთ, რომ ეს დაავადებები ძალიან აგრესიული შეიძლება იყოს ინგლისში და ამერიკაში სადაც ყველაფერი ახლა მისაწვდომი და იქაც არის გართულებული პაციენტი, რომელსაც მედიცინა ბოლომდე ეფექტურად დღესდღეობით ვერ ეხმარება, მაგრამ აგეთი რიცხვი ხო ძალიან ცოტა იქნება რა. ჩვენ 3.5 მილიონიან ქვეყანაში გართულებული დაავადებების ალბათობა ხო კიდევ უფრო ცოტა იქნება პროცენტულად, უფრო მეტ შევძლებთ რა რომ დავეხმაროთ, თუ რაღაცა ის ჯერ ძალიან ძველი რაღაც მაინც თუ გვაქვს და მე ცოტა ეს სამინისტრო საზოგადოების კი პასუხისმგებლობა იყო რა ამდენი წელი ეს დაავადებები მიგდებულია და პაციენტები აგერ თვითონ ეთო დამიდასტურებს მაგას რომ თვითონ ექიმი ეუბნება პაციენტებსო და ექიმები ეუბნებიან არაერთი და მეგაბიგია ასე რომ და არაფერი რა წადი რა და მინდი შენ თავს მიხედე დროზე ეწიე გაუდექი გზას რა რამე ხენი და ეგ არ გვინდა რა ამ რეალობასთან შეგუება რა ჯერ არ გვინდა ცხოვრება მუშაობა მკურნალობა რა და შესაძლებელია თან აქ მართლა არ არის ეს ისეთი თემა და მართლა არ ვარ ჩვენ ისეთი ქვეყანა რომ ამაზე ლაპარაკიც კი არ ღირდეს სამწუხაროდ ეს არის ერთ-ერთი ქრონიკული დაავადება რომელიც ამ პრობლემის ქვეშ არის, იმიტომ ბევრი დაავადება ქრონიკული ყველაზე ხშირად იმის გამოს ცდილობ ქვეყანას დავებეთ. უგმეს მადლობა რომ ამ თემაზე ისაუბრეთ, დიდი მადლობა ჯაბა და იმედი გვექნება რომ მალევე ეს მედიკამენტები გახდება ხელმისაწვდომი საქართველოში. უგმეს მადლობა კიდევ ერთხელ. დაიხართ, მადლობა. დიდი მადლობა.